არი ეგრე რო ქინქლაძე და მე დაანჩენე არა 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 როგორ გეკატრება როგორ გე ე გუნდი იყო კაც ოპები ესე რე ეს გუნდი იყო არა გუნდი იყო მარა ნუ ქინქლაძე მაინც ალკე იდგა ეგეთ რა არა არა მე ოსტატობას გავა არა არა არავინ არ დაუშვებდა ეხლა ერთ რამეს მოგიყვებით მაგასთან და არა როგორ გეკატრება შუთი ნაკლები ოსტატი იყო ყაველა ნაკლები ოსტატი იყო მარა ის სხვა იყო გასაგებია მარა ადამიანი სხვა იყო ის კაც ისე სხვა მენტალიტეტს იყო საერთოდ ეგეთი სხვა მენტალიტეტი აქვს კაცო ხო დიდებს რა სხვა არა ყოფეს რომ უყარდათ ეს აი ვარჯიშზე იწოდნენ რა ვარჯიშის მერე იწოდნენ დამატებით აი სიამოვნება იყო რა მაგათი ყურება რა ხო არველაძეებზე შეიძლება ეთქვას რომ არა უყარდათ ფეხბურთი მთლიანად ეს უცნობოდენ სიამოვნება იყო იგივე ის ყაველა რა აი როგორ მუშაობდა შელო ბატონო მურთაშელია შეთქვე შემოგელეთ ვარჯიშის მერე ჯერ ხო კედელთან მერე ვიღაცას ვისაც კაი ჩაწოდება ეცოდა იმას დააყენებდა საჯარიმოსთან გარეთ და მოდიოდა ეს ტრანსილურში ისინი და პატაჩები და აბა მიდი თავით მარცხნივ გამოტანა, მარჯვნივ გამოტანა, შუაზე ფეხით პირდაპირ გადაგდება, ფეხით მარცხნ და სიგრძეზე გადაგდება. როგორ გეკატრება? ნახევარსაათზე ნაკლებს არჩებოდნენ. იმიტომ ის თამაშია Manchester City-ში. ეს მოვიტანენ სარბიელის. დიახ. აგენტურა 17 წელია, შე. ახსოვს ეს ნახე რა სათაურით გამოვიდა ეს. როგორ არ მახსოვს? რო უემბლი შეიძლება დაინგრესო ქინქლაძეს ქინქლაძის ფოტოა რა. ეს ბატონო, ნეტამა. ეს არის ინგლისის და საქართველოს თამაშის წინა პერიოდი, დათოყიფიანი იყო მაშინ ნაკრები. ინგლისში იყავი, ბესო? კი ბატონო. კი, კი ბატონო. აბა რა ხდებოდა ეგ? უიმე. მე წარმოვიდგენდი, მაგრამ ესეც ვერ წარმოვიდგენდი, მაგრამ ერთი იყო პირველად ვისთანაც ჩავედი, მე ჩავედი ტრაბზონში ჩავედი და ეს რა ვნახე? ან ტყუპებთ, ხო, მე? ტყუპები შო. მე მეც მაქნა ნახე. ეს შოთიზე, ვაიმე, ეს რა ვნახე კაც? ეს რა ვნახე კაც? იქ ჩავედი, ეხა ზამთრის პერიოდი იყო და სარბიელში იყო შენი ინტერვიუც დაბეჭდი. კი ბატონო, რა, აი რატომღაც გაგვიმართლა რა, ისე წავიდა ბილეთი რაღაცა რო ჩავედით, ქალბატონი თამუნა ბაგრატიონი დაგვდა, მიხეილ ყაველაშვილის მეუღლე, თორე ჩვენ აბა ეხა ცოტა ენის ბარიერი თან უცხო ქვეყანა. ხო და პირდაპირ აი იმიდან აეროპორტიდან წაგუყვანდა თამაშზე რა ეს ინგლისია ინგლისის უკვე ჩავედით ლონდონში ლონდონიდან main roads ხო გადავჭექი და ჩავედით იმაში Manchester-ში ბატონო ისე ჩემთან შევნებოდი ხო კაცო მართლა ლონდონში ვა ლონდონში ვა მე Manchester-ში ჩავედი Manchester-ში რა ცოტა ისეთია ხო ის ამ შუქების და იმ ხარხავ კიდე იგაღა ღამის საათი რო გახდებოდა ესე მაღლა ვიყურებოდი ეხლა არ ჩააქრომ შუქი მეთქი გასულ ისე ვიყავით მიჩეულები ნამდვილად აა ეს შევბოდი და წელი წელს მოდიოდა ხო და ხო და თამუნა წაგუყვანდა და სადმე ის თამაშზე ვეხლო ეხლო ეხლო ჩვენ ვიფიქრეთ გვიანი იყო და ჩვენ ვიყავ ალბათ უკვე დავთავდა და გიო დახვდება თამაშზე არა კაცო გიო მინდორ შეგვიყვანა კაცო ეს რა ვნახე რა ჯერ ეს გასასვლელი რო ნახე ციხის იმას ამით არის რა ის რაღაცა უნდა ჩადო გაიწიოს და შეხვიდე პირველად მაგ ტურნეგეტა ტურნეგეტა ხო ალბათ რა მე პირველად ნახე მაშინ ხვაბე ხა დინამოს და ლოკომოტივზე აიყო აბა არა ეხლა სამი წლის წინ გააკეთე ხო და თან ისეთი ასო შენია ხო არ უჭერენ რა თან ის სანტიაგო სტადიონი როგორ გახსოვს სელვადორ ალიენდე და ისინი რო იყვნენ დაჭრებდნენ ხოლმე კომუნისტები აი ეს ხალხს ხრიტავდნენ საბჭო კავშირის ნაკრები რო აჩავენ ო შევედი ბიჭო და ეს განათება რო ნახე რა ეს უტრაისფერი რაღაცა რა აი სულ სხვაგან მოხდი სასწაული რა იცი ვიფიქრე ბიჭო ესეთი დაბალია ეს სტადიონი რავე თურმე რა დაბალი შეგაეგაცო დაბლა დასაჟვები დაბლა სტადიონი რა და ეს ის საადღას თან ეს ის და თამარ დაუძახა თამარმა რაღაც დაუძახა რა და
თითქოს გიოს რა თითქოს მოედანზე დაუძო. მოედანზე რა რომ ალბათ მოვიყვანეო რაღაცა ცხონებული გიო. ოთელვის დროს რაღაც. კი, ცხონებული გიოს мама, მე და რომის ზონი ვარ. ხო. და ერთი შემოხედვა ეხ გაიღება იქით გადავიდა. ეს სპეციალურად ახეთ ვარჯიშობდა რომ ესე იცოდა რა სათუ რო ჩავიდოთ სად უნდა დავესვით და მე გადავიდა იქით. ანუ დადგა რა ეს თამაში რა. 4 თამაში რაც იყავით, 4 თამაში ითამაშა, 4-ვე დაგლეჯა. მე სასაული იყო რა, ამ ითამაშა, ბიჭო, ეს რეები ნახე, კაცო, ქუჩაში გავედი. ხო, აი, მაინტერესებს. ქუჩაში გავედი და ძალიან სიმპატიური ცოლქმანი იყვნენ რა, ესეთი სვალიტნა ჩაცმულები, აი. Made in England რა, კომენტარების გარეშე. და რაღაც უჭირავთ ესეთი რა, ეს სურათივით რა, ესეთი. უღოთ შეფოთულ. და ამ ცოლმა ამ ხმარს ხელი ესე წავლო, შეა განგარა გაიხედეოთ. აი როგორ გითხა ესე აგვისტოში თოვლი რომ მოვიდეს რა, დილით რომ გაიხედა, ეს დააჭყი ტამქანო. ის მოძრაობა, რა მოძრაობა, კაცო, ჩვენ იმას შუქთიშას ველოდებითო, გადასვლა გვინდა. აი მოძრაობაში გამოიქცე. ა კუჩეს იქეთ ამხარდან გამოიხსენ ახეთ გადმოვიდა გადახია ეს ისა თურმე გიო სურათი ამხელა სურათი მომიწერეო რაღაც პლაკატი იყო გიოს მოაწერინა ხე კი კაც გიო სურათი იყო კაცო იმ კაი ჩარჩოში ჩასმული ხო არა რაღაც ის იყო ძალიან ის კონდაც უყვარდათ და გიჟდებოდა რაც მე ვნახე ბატონო 1 10 12 გიჟი ვნახე ფეხზე კოცნიდა ფეხზე კოცნიდა კაცო ფეხზე კოცნი თამაზე რომ იყო მივიდოდა ეგენი ხო თამაშის დღეს მიდიან 2 საათით ადრე მიდიან რომ მოემზადონ რა ხო და ჩვენც მიდიოდით იქ სუვენირების მაღაზია იყო უყურებდი დროშები ხა მამ ყველა მამას გაუხარდება მეც მაგათელში ამყოფოს ბატონი რობიზონი თავიშვილის სურათს დროშებს უაფრიალებენ რაცო ეს რა ვნახე ხო და აი ესე მიდიოდნენ და ფეხზე კოცნიდნენ და არ მეჩერა, ეხა აი იცი ბატონელია. აი რა აი წარმოიდგინე ეხა ერთ ფრაზე დაგვაპატიჟეს რა მე და ბატონ რობიზონი და მანჩესტერში? კი. ნუ ეხა ჯერ ის ინტერიერი ის მე თქვი კინოში ხო არა ვარ კაცო. სუსხა ის არის სამყარო. და რომ მაცნობენ ფრენსის ლი ეს 1970 წლის ესპანეთის ის მექსიკის ჩემპიონატი რომ ახსოვს კაცო და მაიკლ სამარბეიტო ანალოგიური მაგარი მოთამაშე თან მე სამარბეი პლუს ფილმში გადაიღეს აი პელე თამაშობს იმ ფილმში სხვათაშორის და ეს მაიკლ სამარბეი რა ტყვეები არიან რაღაც იმაში ეს ფრანსეს ლივ კვატროს ის ყოფილი ფლობელი პატრონი იყო მაშინ პრეზიდენტი და ეს ამის მეგობარი და ეს ალან ბოლი კაცო ჩვენ სამი ფნელი და ფეხბურთელი ინგლისის ნაკრების 70 წელში ბიჭო უყურებ აი მე ვიწახე მე გიოს მეუბრუნდი მე მართლა ის არის ლეგენდები რომ მოვედით გეხვეწები მეთქი რა რომელი მე თამაში მექსიკის ჩემპიონატის ჩამერთვე შევხედე ეგენი არის რა ესეთი ბედნიერება არა თვითონ ბედნიერება იყო გიოს ყურება რა თვითონაც ბედნიერები იყვნენ რა ეს რა თქმა უნდა მაგრამ ქართველი კაცისთვის ბედნიერება იყო რო უყურებდა რა თქმა უნდა ამა შემოვლე წარმომიდგენია იქ რა იქნება ამა შემოვლე რა ამაყი ვიყავი რა რო ქართველი ვარ რა აი როგორ ჩემ დავით დავიდიჩზე ჩემ საშა ჩევაძეზე ჩემ ბობა გუცეებზე მაგათ შემოვლე